თქვენ საჯარო განცხადებას, რომლითაც მაცნობეთ პრეზიდენტის თხოვნა შაბათს უშიშროების საბჭოს ხდომაზე, ცოცავი ოკუპაციისა და სოჭის ოლიმპიადის საკითხების განხილვის თაობაზე. საჯაროდ გთხოვთ, გადასცეთ ბატონ პრეზიდენტს, რომ უშიშროების საბჭოს ამ ხდომაზე დასწრებით მონაწილეობის მიღება მომიხდება მის მიერ ორგანიზებულ მორიგ პიარ მასკარადში, რომელიც გამოიწვევს უმნიშვნელოვანესი კონსტიტუციური ინსტიტუციების, საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს უშიშროების საბჭო, შემდგომ დისკრედიტაციას და სერიოზ ზოლი სახელმწიფოებრივი საკითხებისადმი მცოცავი ოკუპაცია მოქალაქეების უსაფრთხოება არასერიოზული დამოკიდებულების დემონსტრირებას. ამის სურვილი არ მაქვს, ვერ გეახლებით და თავადაც გირჩევთ, დაფიქრდეთ.